შვიდიანის გარშემო შექმნილ პრობლემას ცესკოც გამოეხმაურა. ცოტა ხნის წინ საარჩევნო ადმინისტრაციამ წერილობითი განცხადება გაავრცელა. პასუხი ასეთია: იმისთვის, რომ საარჩევნო ბლოკმა მასში შემავალი ერთ-ერთი სუბიექტის საარჩევნო ნომერი დაიტოვოს, ბლოკის ყველა წევრს 2008 წლის არჩევნებში მონაწილეობა უნდა ჰქონდეს მიღებული. სხვა შემთხვევაში კი ცესკოს განმარტებით რიგითი ნომრის მინიჭება წლის ხრით 25 აგვისტომზე უნდა მოხდეს. მეხლა წაგიკითხავთ ცესკოს მიერ გავრცელებული განცხადებიდან ნაწყვეტს. ზემოხსენებული საკანონმდებლო ნორმა 2007 წლიდან მოქმედებს. ეს საკითხი არ გამხდარა საარჩევნო დავისაგანი 2008-2010 წლების არჩევნების პერიოდში, და არ ყოფილა საარჩევნო რეფორმებზე სამუშაო ჯგუფის განხილვის საგანი 2009-2010 და 2011 წლებში, როდესაც ახალი საარჩევნო კოდექსი მუშავდებოდა. ნათქვამია განცხადებაში, რომელიც ცესკომ ცოტა ხნის წინ გაავრცელა.